როგორ შეთანხმებულად მოქმედებენ საქართველოსა და რუსეთის ხელისუფლებები, კიბერკმარამ სოციალურ ქსელ YouTube-ზე კიდევ ერთი ჩანაწერი გამოაქვეყნა. აუდიო მასალაში ისმის სავარაუდოდ კარასინისა და აბაშიძის ხმები. საუბარი ეხება საჰაერო მიმოსვლის დაწყების ტაქტიკას, რაც მოგვიანებით განხორციელდა კიდეც. უკვე ცნობილია, რომ ამ მოლაპარაკებებში არაფორმალურად მონაწილეობდა ოთარ ფარცხალაძე, რომელიც უკვე სანქცირებულია ამერიკის შეერთებული შტატების მიერ. ჩანაწერი დასტურდება, თუ როგორი დიდი მნიშვნელობა შეიძინა რუსეთისთვის საქართველოსთან ფრენების დაწყებამ. საუბარი შედგა უკრაინაში სრულმასშტაბიანი შეჭრიდან სამი კვირის თავზე. ალო. ზურაბ რაკლის, პრივიეტ. ზურაბ გამარჯობა. გამარჯობა, როგორ ხარ? არა მიშავს, მუშაობ კაბინეტში ვზივარ. მისმინე შენი რჩევა მჭირდება. როგორ ხედავს, სიტუაცია რთულია და მრავალშრიანი. ჩვენი სატრანსპორტო სფეროს წარმომადგენლები ამბობენ, რომ იქნებ ქართულ მხარესთან შესაძლო იყოს საჰაერო მიმოსვლის განახლების განხილვა და კიდევ ისმის მოსაზრება, რომ სახმელეთო საგზაო კავშირებიც უნდა აღდგეს და ასე შემდეგ. ჩემი აზრით, ამ ეტაპზე ამ საკითხის წამოწევა და განხილვა ჯერ ნაადრევია. შეიძლება ვწდები. არა, არა, მართალი ხარ, აბსოლუტურად მართალი. უკეთესი იქნება ცოტა მოვიცადოთ. საჭიროა, რომ როგორ თქვა, საკითხმა ქვევი ჩაინაცოს და სიტუაცია უფრო გასაგები გახდეს. დიახ, დიახ, ეჯგვარეშია. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ კარგ წამოწყებას უბრალოდ დასაწყისშივე დავმარხავთ. არა, არა, ჩვენ ახლა სამართლებლის პირზე დავდივართ. გავიგე, ესე იგი ჩვენ ამ საკითხზე თანხმედრა გვაქვს. დიახ, დიახ, საჭიროა ქარიშ ხალმა გადაიაროს. კარგი, შევთანხმდით, ზურაბ ირაკლევიჩ, გეხვევი თავს, გაუფრთხილდი და შენებს მოკითხვა გადაეცი. ასევე, ასევე.